Când vârstelept când ați mers drept martla zâlian să interese tema cu așa, rogor camoi care nu chance îți xore băși de arga ușoată își jados nurit am bărbăsă țuani mama vali xore băcuia ha, auzi bătvi să obrăb tămasu că psiholog tăi tătai cu el de bătuani stu mari de sumă le tăr văd bine, ma n-am de gând mîndă la dos cu itro iseti aromatei da gând stu deși zâlian gulim tule bănu aș chigri nu bine arșel bă xam acure bălmat iți nu stă. Znops, amigere, znops, ma acure bălmat mi da țut xanchis ma acure bălz, chiar țuani pui și amule buli xorți iți eba, rasa tăsata xanchi da omate. Citel Winos, manam de ASV, Kulchi Amulebuli, Aise Zomeba, Dacrili, Cartopili, Shevsuit, Zetchi, Esaris Garnirat, Tan, Asaporbebla, Taro Bivitanot Lamazikos, Taro Bivitvat, da Gemrieli. Aisul Esaris Gergerovit. Gargila, domașin, modiv, coatis rom, Irodara, Irora, am cornat schorob de Samida. Da, am Samda, sunt odară copilul, un ubrat, un odară copilul, un bedeniere. Mugle, trebuie să dres, soplio să zgodebam, Gerusul, madamerem, soplio să zgodebam, pirulat gaitno, Cehovi Samida, da, storete. Gahlat motivi, misa, rom chuan psiholog baton Dimitri Nadirashvili ertat visa ubreb tchovrebis khelidan gashvebuli da ar gashvebuli shansis shesakhev. Rogor unda movikcet ro ar chagviaros gverdit tchovreba. Tumtsa jer nakhot syujeti Chekhovis Samidis shesakhev da shemdeg uka stumartan ertat dabrundebit. Ჩვენ ჯერჯერობით მესამე საფეხურზე ვიმყოფებით. ტოლსტოის და ჰაუპტმანს ვერ ვუსწრებთ. დაწერე რამე რომ თუნდაც ერთ-ერთი მათგანი ჩამოვიცილოთ. წერდა ანტონ ჩეხოვს ვასილ ნემიროვიჩ დანჩენკო და დაწერა სამხატრო თეატრში დადგმული სპექტაკლი უკვე საუკუნეა სცენიდან არ ჩამოდის. ჩეხოვის სამი და ტოლსტონოგოვის, ეფრემოვის, ლუბიმოვის, ლოურენს ოლივიეს შთაგონების წყაროდ იქცა. დროს თითქოს არაფერი შეუცვლია, უბრალოდ გაამძაფრა ხედვა, აღქმა იმისა, ვინ ვართ და როგორ ვცხოვრობთ. Ძალიან ბევრზე. Თითქმის ყველაფერზე არა ჩვენ დღეს გვაღელვებს გაუცხოება ადამიანთა შორის. ერთმანეთისთვის ტკივილის მიყენება ამის გამო, კომპლექსები და სხვა და სხვა ძალიან ბევრი რამ არის. Მე ვფიქრობ რომ დღესაც და ეს იქნება სულ მნიშვნელოვანი ავტორი. Თავარია ჩვენ კარგად ამოვიკითხოთ მის სიღრმეებში არსებული პრობლემები და ისინი ამოვწიოთ და ამოვიტანოთ და გამოვიტანოთ სცენას. Situația და სახეები პირადი დღიურიდან აიღო. Ყოველთვის ასე იქცეოდა. Სიუჟეტის საყრდენს ცხოვრებაში ეძებდა. Ასე მოიქცა სამდაზე მუშაობის დროსაც. Ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული დები პროზოროვები საერთოდ კივილით იტანჯებიან. Გარემომ ისინი გაუცხოვებამდე, გულგრილობამდე და გაღიზიანებამდე მიიყვანა. Სამივე დასახება და განსაკუთრებით ირინას, იმიტომ რომ მის ტექსტშია სულ ეს მოსკოვი, როგორც რაღაცა აუხდენელი ოცნება, სულ რაღაც ამაზე საუბრობენ, ეს დები რაღაც თითქოს დიდი ამბავია, რომ დედა მოსკოვშია დაკრძალული. Ანუ სულ არის ის, რომ თითქოს ეს მოსკოვი ამ შემთხვევაში უფრო ისეთია რაღაც ოცნება და არა ვთქვათ კონკრეტულად გეოგრაფიული მდებარეობა ქალაქის. Mi strapeba da oțneba, moscovisken, romelit arasodes argan horțiel deba, rarises, ai reșorul sul ecepnen, am praza și ecepnen, casareps, am piesis cirita de arsis. მეოცე საუკუნის შექსპირს უწოდებენ. Რეჟისორებს ურთულეს სამუშაოს უტოვებდა. Ამ უცნობი ფრაზების ძიებით მათ პიესის სიღრმეში არსებული საიდუმლო უნდა ამოეხსნათ. Რემარკების დიდოსტატი იყო. Პერსონაჟის ხასიათს ერთი მარტივი ფრაზით ხატავდა. ასე მოხდა სამ დაშიც. Natasha Shemodis, Tsvane Kamriani, Vardis Perikabit. Ai nahet roguri da khasiateba personajisa. Remarkashi devs informatsia mkhatristvisats da informatsia msakhiobistvisats, imeton rom es shekhameba perebis იმ დროს ყოველ შემთხვევაში უგემოვნებობაზე მიუთითებდა. Ანუ ამ არისტოკრატიულ ოჯახში შემოდის ადამიანი სულ სხვა ცხოვრებისეული პრინციპებით და შემდეგ ეს ადამიანი ამათ ყველას ავიწროებს.
მიუხედავად იმისა, რომ სამი და უკვე შემდგარმა დრამატურგმა დაწერა მისი სახელის დაბადებას მაინც მოსკოვის სამხატვრო თეატრისა და ნემიროვიჩ დანჩენკო სტანისლავსკის დუეტს აწერენ. Მათ შეძლეს და ჩეხოვის პიესა სცენაზე ზუსტად ისე გადაიტანეს, როგორც ავტორს სურდა. უდიდესი დრამატურგისა და ბრწყინვალე რეჟისორების გაერთიანებამ საუკუნის წინ თანამედროვეობას მარადიული შედევრი დაუტოვა. Жизнь наша еще не кончена. Будем жить. Музыка играет так весело, радостно. И кажется, еще немного, и мы узнаем, зачем мы живем, зачем страдаем. სრულიად არ არის რეალიზებული, მე ვეტყოდი ადამიანები, რომლებიც რჩებიან თავიანთ ოცნებებში, მიუხედავად იმისა, რომ ოცნებობენ, ან ვერ ან არაკეთებენ. Ამას რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენმა ცხოვრებამ არ ჩაეროს ფუჭად და ვიყოთ რეალიზებულები? Ამ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად პირველ რიგში მე მაინტერესებს, ბატონო დიმიტრი, რას ნიშნავს რეალიზაცია, რას ნიშნავს რეალიზებული ადამიანი? Ძალიან მიხარია, რომ ასეთი სერიოზული გადაცემა გქონიათ, სადაც ლაპარაკობთ ცხოვრების საზრდზე, სადაც ლაპარაკობთ ეგზისტენციალურ პრობლემებზე, ვინ ვართ, რა გვინდა, რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ფასეული, რა არის ბედნიერება. ფსიქოლოგია, ფსიქოთერაპია, ფაქტიურად ის მეცნიერებებია, რომლებიც არიან ადამიანთან კავშირში და აი ამ წინდა ადამიანურ პრობლემებზე მუშაობენ. ის ახლა რო ვთქვათ, აი ამ ფასეულობებს, რომელიც ქმნის და ანსხვავებს ფუჭ სიცოცხლეს, ვთქვათ, არაფრის შემქმნელ, ვთქვათ, დროის დაკარგვას და რაღაც ღირსეულს და ფასეულს, არა? აი ესეთ და რომელზედაც საინტერესო ნაწარმოებებია შექმნილი, აი თქვენ ახლა ქონდათ ჩეხოვის სამი დაზე ლაპარაკი, სადაც სწორედ აი ესეთი არსებობის მნიშვნელოვნებაზეა ლაპარაკი და ადამიანი ალბათ ერთადერთია მთელს სამყაროში, რომელსაც აქვს ცნობიერება, საზრისი და კრიზისი ასევე აი ამ საზრისის პოვნაში. Როგორც თქვი, სწორედ ფსიქოლოგია და ფსიქოთერაპია არის აი ეს მეცნიერებები, რომლებიც ადამიანს აი ამაში ეხმარებიან. ეხლა ფასეულობაზე რა ლაპარაკობს ჩვენს წინამდებში? აი ესე რომ შევხედოთ, ფასეულობაზე ლაპარაკობს რელიგია, კულტურა, რომელშიაც ჩვენ ცხოვრობთ, ფილოსოფია, ფსიქოლოგია და ამ თვალსაზრისით სწორედ აი აქ ჩახედვა არის ხოლმე საჭირო, როდესაც ჩვენ მნიშვნელოვან პასუხების მოძებნა გვინდა ჩვენ თავზე. ჩვენ თავზე როცა ვამბობ, რა თქმა უნდა, მხედველობაში ვიმარკ, რომ თითოეული ჩვენთაგანი ვართ ძალიან უნიკალური, ძალიან განსხვავებულები ერთმანეთისგან. აი როგორც ორი ფოთოლი არ არის მსგავსი ბუნებაში, ორი ადამიანი თავისი ფსიქიკით არ არის მსგავსი. Ანუ ასე ვერ ვიტყვით, ხო, საერთოდ რას ნიშნავს რეალიზაცია, ვისთვის რა არის? ესე იგი, ზოგადი შეიძლება ვთქვათ რაღაც, მაგრამ ამ ზოგადში თითოეულს საპოვნი აქვს საკუთარი თავი ამ თვალსაზრისით. კარგით, მაშინ ესე შეგეკითხებით, უფრო აი ესე ძალიან კონკრეტული მაგალითი რომ მოუყვანოთ მაყურებელს, ძირთად არის ხოლმე რომ იძახიან, რომ აი მე ამის გაკეთება მინდოდა, მაგრამ არ მქონდა შესაძლებლობა. აი თავის დროზე რომ გამეკეთებინა ეს, მაგრამ მაშინ სხვა დრო იყო. ანუ ხომ არ აბრალებენ ადამიანები საკუთარ გაშვებულ შანსს, შემდეგ რაღაცა მოვლენებს? აი რა მოვლენებია ეს, რასაც აბრალებენ და როგორ უნდა ვიცხოვროთ? ისე ძალიან რთულია, რა თქმა უნდა. ან სხვებს, მარტო ხომ? ან სხვებს აბრალებს, გარემოებებს, რა გარემოებებია ეს და როგორმე თუ არ ხსენებს ესეთი მაგალითი, როგორ თან რჩება, როგორ ვიცხოვროთ ისე, რომ ვიგრძნოთ, რომ აი ახლა უშვებ ჩვენ რაღაც შანსს ხელიდან და არ გაუშვათ. Ну, საკმაოდ რთული შეკითხვაა და აი ამ ხრივ
განწყობის ფსიქოლოგიაში, რომლის წარმომადგენელიც მე ვარ, შექმნილი არის გარკვეული იერარქიები, დონეები, რომლის მიხედვითაც ადამიანები შეიძლება ცხოვრობდნენ. აი ინდივიდის დონეზე, ყველაზე უფრო დაბალი დონე, აი ფაქტიურად ცხოველის დონე, სადაც მოთხოვნილებებია და მოთხოვნილებების დაკმაყოფილება არის მნიშვნელოვანი აი ამ სტადიაზე. Არიან ადამიანები, რომლებიც აი ამ დონეზე არსებობენ. Მაგალითად, ვასაპ თათკარიძე. Წარმომადგენელი არის სუსტა ინდივიდის დონის, რომელსაც რა ჭამოს, რა სვას, აი ეს განსაზღვრავს მის ბედნიერებას თუ უბედურებას. Ანუ ესე იგი რეალიზებული ადამიანია, იმის იქით ვარ. Რეალიზებული, აი ამას ქვია კაცია ადამიანი, ანუ არის ადამიანი, რა თქმა უნდა, ის როგორც ადამიანი არ არის რეალიზებული, იმიტომ რომ ადამიანის დონეს ვერ მიაღწია. აი ამის ზემოთ არის ინდივიდის დონის ზემოთ არის სუბიექტის დონე. ანუ სუბიექტი არის მოაზროვნე. კვლევა, გარკვევა, ჩახედვა, ანალიზი, აი სუბიექტის ფუნქცია არის. და არიან ადამიანები, რომლებიც აი ამ დონეზე არიან რეალიზებული, რომლებიც იკვლევენ იმ საკუთარ თავს, სამყაროს, გარემოს, მეცნიერება მაგალითად ამას ემსახურება. Მაგრამ როგორც ვიცით, არის ხოლმე კითხვები ამასთან დაკავშირებითაც, რომ მარტო ანალიზი არის საკმარისი რეალიზაციისთვის და გონებას ზოგი იყენებს სწორედ მოთხოვნილებების, ინდივიდის მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად, აი მაგალითად კვაჭი კვაჭანტირაძე არის ტიპიური წარმომადგენელი ინდივიდის დონის დაბალი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისთვის, როგორ იყენებს ჭკუას, გონებას და ახერხებს ამას და რაღაც დონეზე ის ახერხებს არსებობას. Მაგრამ ამასაც არ დაერქმევა ადამიანური რეალიზაცია და აი მესამე საფეხური განწყობის თეორიის მიხედვით ეს არის პიროვნების დონე. პიროვნების დონეზე შემოდის ფასეულობები. ფასეულობები, რომელიც მოდის კულტურიდან, ფასეულობას ადამიანი თვითონ ვერ აღმოაჩენს. ეს არსებობს კულტურაში, არსებობს მაგალითად რელიგიაში და ის უნდა შეიმეცნო, ასიმილაცია გათავისება. და ნუ აი ხა მომრავი ღირსეული პიროვნება, რომელიც თავის დროს და სიცოცხლეს უთმობს აი ამ ფასეულობებს. კულტურას, მეცნიერებას, ერს, სამშობლოს, რელიგიას და ასე შემდეგ და მაგრამ რადგანაც კაცნი ქვია, ხო და ხო ადამიანური უნიკალობა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ აი ეს ფასეულობები უნდა იყოს გამოტანილი. მარტო ინდივიდის დონის ჭამასმა ადამიანს ბედნიერად. ბატონო დიმიტრი, რა შემიძლია არ გითხოთ, ალბათ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, ყურადღების მისაქცევი ფაქტი იქნება ადამიანის თვით შეფასების უნარი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მე ვიცნობ სამწუხაროდ არის ადამიანი, რომელიც მართლა ძალიან ნიჭიერია, მაგრამ ყოველთვის ისინი თავის თავში კლავენ იმ ტალანტს და ამბობენ მე მაინც არაფერი არ გამომივა, არა, არა აქ აზრი, არ შემიძლია, არ მინდა, მე გავადრო და სწორედ ვიღაცებს დააბრალებენ. ასე და თვით შეფასების უნარი. ეს აუცილებელი ფაქტორია ალბათ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. აი მე ახლა ვახსენებ კიდევ გეშტალტ თერაპიას, რადგან მე ვარ ამ ინსტიტუტის ასევე შემომტანი და დამაარსებელი საქართველოს. ჩვენთან გვაქვს გეშტალტ თერაპევტთა მომზადების ევროპული პროგრამა, სადაც მნიშვნელოვანი არის სწორედ გეშტალტ თერაპევტის მომზადება და გეშტალტ თერაპიაში არის აი ესეთი საინტერესო რამ, ბატონო ლადო, რომ ადამიანი, რომელიც მთლიანობით გამოირჩევა, მას კარგად აქვს გაცნობიერებული. ახლა და ამჟამად რა უნდა? ასეთი მთლიანი იბადება პატარა ბავშვში. აი ეს მინდოდა მე კიდე. პატარა ბავშვი უნდა განსაზღვროთ ჩვენი მთლიანობა, რისთვის საიდან იწყება ჩვენი გზა ცხოვრებისეული, ხო, იქ პროფესიონალური, ადამიანური თუ ასე შემდეგ. აი პასუხი ესეთია, რომ პატარა ერთი წლის ბავშვიც მთლიანია თავის აღქმით და სამყაროში რეალიზაციის სურვილით. მან იცის რა მოსწონს, რა არ მოსწონს, რაზე ტირის, რაზე იცინის. და აი ეს მთლიანობა მას აძლევს საშუალებას, რომ რეალიზირდეს ეხლა და ამჟამად ამ სამყაროში. პატარა ბავშვიც კი. ამისგან განსხვავებით, აი ვთქვათ, ეგზისტენციალურ კრიზისს უძახიან ამას, როდესაც ადამიანი განსაკუთრებით გონებით წარმართული, კარგავს საკუთარ
თავს, საკუთარ მთლიანობას. Amis მაგალითია, აი ვთქვათ, თემურას ხევისთავი. Ჭკვიანი, განათლებული, მაგრამ იმდენად დაბნეული ამ ცხოვრებაში, რომ ვერაფერს ვერ აკეთებს. Ან კიდევ ერთს ვახსენებ, კამიუს უცხო, რომელსაც აი უყვარს თუ არ უყვარს, დედა უკვდება, იტიროს თუ არ იტიროს. Აი სრულიად დაკარგული აქვს აი ეს მთლიანობა. Ai იყო შაშვი მგალობელი მშვენიერი ხო იოსელიანი მშვენიერი ფილმია სწორედ საზრისზე ადამიანზე რომელიც მიედმოედება ყველაფერს მაგრამ პასუხი კითხვაზე ვინ ვარ რა მინდა ძალიან დიდხანს ეძებს ძალიან დიდხანს ეძებს აი სწორედ აი თქვენ წეღან სანამ ეთერში შევიდოდით თქვენ თქვით რომ ძალიან ბევრი პაციენტები სწორედ მაგიტო დადიან ფსიქოთერაპევტებთან რომ იპოვონ საკუთარი თავი ხო მართალი და საკუთარი მე თქვენ აი თუ კიდევ ჩავატაროთ პატარა ექსპერიმენტი წეღან როდესაც გვთავაზობდით აი მე ვარ ადამიანი მოვდივარ თქვენთან მეც მაქვს ჩემი პრობლემები ზუსტად არ ვიცი რა მინდა მე ვაი თუ იმას არ ვაკეთებ რაც მინდა ვაი თუ ისე ვერ ვზრდი ჩემ შვილებს როგორც მინდა აი მოვდივარ თქვენთან როგორც პაციენტი აი რა ვაკეთებთ ამ შემთხვევაში. ჩვეულებრივ 1 საათი გრძელდება სეანსი, ამიტომ ახლა დრო არ გვექნება 1 საათი და უკვე არა შეკითხო მაგრამ მაგრამ რაც ხდება ეს არის ფაქტიურად საკუთარი თავის პოვნა მე ვინ ვარ ჩემი აზრით, ჩემი განცდით, ჩემი შეგრძნებებით და ერთ საათში ვიპოვე? Არა, ეს ამაზე იწყება, აი აკინძვა ადამიანის მნიშვნელოვანი ნაწილების, როგორიც არის გონება, განცდა, ნებელობა, მოთხოვნილება, აი ამაზე ფოკუსირება ადამიანს ნელ-ნელა აგრძნობინებს, რომ რა უნდა, რა არ უნდა, რა აინტერესებს, რისკენ უტოლო აქვს. Ra izidavs, ra zuls, ra uqvars. Anu fokusshi rotsa es aris da qvelaperi danarcheni sxvisi azri, sxvisi shtabechpileba, autoritetebis zemokmedeba, dominanti, vtkvat ojakhis tsevrebis zemokmedeba. Es rotsa ganze aris da misi pirovneba aris fokusshi da svatashoris, ai eseti psikhoterapiis mzgausi ვითარებები ცხოვრებაში თითქმის არ არის, როდესაც ადამიანი თავის მეზე ლაპარაკობს. ყველაფერზე ლაპარაკობენ ხოლმე, გარდა საკუთარი პიროვნებისა, საკუთარი მესიგან და როდესაც ადამიანი ამაზე იწყებს ლაპარაკს, თვითონ ვინ არის? რა უნდა? Rato unda da tan amas ratkva unda unda shirdeba kvalifitsirebuli psikhoterapeuti romelis romelsats aks gamochtileba da is arapers ar urchevs is arapers arastavlis am shemtkhovashi is mkholod fokusshi moaktsevinebs am temas da akvirdeba akvirdeba ra mistvisats sruliad utsxo da pirveli პირველადი იქნება ის მიგნებები, რომელიც მოხდება ამ ადამიანში. კი ბატონო, ესეთი შეკითხვა მაქვს, აი შრომის მოყვარეობას რა ადგილი უჭირავს აქ ყველაფერში? დავუჭერთ, როდესაც ჩვენს რეალიზებაზე ვსაუბრობთ, ხო? ჩვენ არ გვინდა შრომა, მაგრამ გვინდა რომ ვიყოთ სადღაც, არ ვიცი, ზოგს პოპულარობა უნდა, ზოგს კარიერა, ზოგს ფული და ასე შემდეგ. აი ესეთი ტესტებიც არსებობს, რომ უნდა ჩაიწერო ყველაფერი, რაც გინდა და მერე თანმიმდევრულად მისდიო იმას, რომ არაცდე რაღაც გზას. მე ვიძახი, როდესაც უკვე პიროვნულად ადამიანი ხარ შემდგარი, ხო? აი შრომის მოყვარეობას რამ ხელა მნიშვნელობა აქვს და აი აქ თუ გვეტყოდით როგორ ესე იგი აი ეგზისტენციალური თერაპიის მიხედვით შრომა არის სპეციფიურ ადამიანური რამ რაც მხოლოდ ადამიანს ახასიათებს და შრომაში რეალიზაცია აი ეს არის ის რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება ხოლმე ადამიანისთვის ანუ თავისი პროფესია და თავისი შრომა თქვენ რო აი ხლა გაიხსენოთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მიგნებები საკუთარი თავის და ადამიანის ვინ მოახერხა მწერლებმა შემოქმედებმა მეცნიერებმა აი მათ თავიანთი პროფესიის და შრომის ხარჯზე მოახერხეს აი ეს წვდომა ეს დიდი ბედნიერებაა როდესაც გაქვს პროფესია და ამ აი ვთქვათ ლეონარდო რეალიზირდა ხატვაში არა თუმცა სხვა ძალიან ბევრი მისწრაფება და ის პიროვნული ასპიროვნული ხო იმდენად გადაცებები ქონდა სხვა სფეროში მაგრამ ახლა
საინტერესო პერსონაჟია და განსაკუთრებით ფსიქოანალიზში ძალიან შესწავლილია ფროიდმა მიუძღვნა დიდი ნაწარმო, მაგრამ რა თქმა უნდა, თავარი აქცენტი რაზეც კეთდება ხოლმე, აი იქ არის რეალიზაცია და ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანთან რომ მან მიაგნოს თავისი საქმე, თავისი პროფესია, იშრომოს და უხაროდეს თან. Ხო, ეგ თავარია, რომ მოგწონდეს ის, რასაც აკეთებ. ეს არის უდიდესი ბედნიერება, როდესაც ფულს გიხდიან იმაში, რასაც ქცია მოუნებს და თან აი ასეთი, ასე ვთქვათ, თუმცა არის ამისგან გამონაკლისები, ვთქვათ ფიროსმანი, რომელიც და ვთქვათ, ბევრი მხატვარი ასევე, მოდლიანი, ანუ ან გოგი, რომელიც საერთოდ დაუფასებელი იყო სიცოცხლეში, მაგრამ მთელი თავისი არსით იყვნენ აი ამ პროცესში და აი ამ ძებნაში, არა? ასე რომ ხშირად არ ემთხვევა ერთ მეორეს, საზოგადოება ხშირად არ იღებს და ვერ ხედავს იმ რეალობას, რაც მნიშვნელოვანია, თუმცა მე თუმცა არიტყოდნენ უარს ფულზე, როცა გადაეხადათ ამ ადამიანებისთვის ნორმალურად ნამდვილად არიტყოდნენ უარს. ეჭი აი მოდი რაღაცა ბოლოსკენ რომ წავიყვანოთ, იმიტომ რომ გაცემის დრო და ფორმატი აღარ იძლევა ამაზე მეტი საუბრის საშუალებას. მე მინდა რაღაც ბოლოსკენ არსებობს ეს გლეხკაცის სიბრძნე, ხო? თუ გინდა რომ ცხოვრებამ ფუჭად არ ჩაგიაროს, ააშენე სახლი, ყავდეს შვილი და დარგე ერთი ხე. ალბათ რაღაც არის ხო ამაში ჭეშმარიტების მართვალი. ესე პირდაპირ თუ არ გავიგებთ ხო მართალია? აქ არის ახლა ის ძირითადი რამ, რაც ზოგად საკაცობრიოა. ზოგად საკაცობრიო რა არის? რომ თქვათ, აი რელიგიური ფასეულობები, რომელიც არსებობს და რომელშიაც უნდა ადამიანი ჩახედული იყოს. კულტურული ფასეულობები, ის კულტურა, რომელშიაც ვართ და რომლის ასიმილაციაც ძალიან მნიშვნელოვანია. Da, გამრავლების ფუნქცია და სიყვარული, ოჯახი, გამრავლება, რა თქმა უნდა, ეს ის ფასეულობებია, რასაც დიდი მნიშვნელობა ეთმობა და ყველა გარკვეულად ეხება ამას. მაგრამ ჩვენ რაზეც ვლაპარაკობდით, რა თქმა უნდა, ეს მიგნებები ძალიან უნიკალური უნდა იყოს. აი ეს ზოგადი ნორმები ყველასთვის, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია, ხო, ალბათ. ერთია, მაგრამ ადამიანი არის თუ აი ესე შევხედავთ, ეს არის ის საუნჯე. დიახ. ადამიანი ის საუნჯეა, რომელსაც რომელშიაც იმალება აი როგორც რელიგიურად რო შევხედოთ, ღვთის მსგავსია. ანუ მასში არის ყველაფერი, უბრალოდ მისაგნებია. და ამიტომ აღზდა, პედაგოგიკა, აი სწორედ ამას უნდა ემსახურებოდეს, რომ გამომზიურდეს აი ეს საგანძური ამ თვალსაზრისით. მაშინ, როდესაც ამას აქვს ადგილი, თვითონ ადამიანის ბედნიერია. ასე ოპტიმიზმურად დავამატოთ, ბედნიერი კაი სიტყვა იყო ნამდვილად. უგრესი მადლობა ჩვენ სტუმარს, ასე საინტერესო თემაზე საუბრისთვის, რომ მობრძანდით. ჩვენ ახლა ვნახავთ რეკლამას და დაუბრუნდებით ეთერში. გადაცემის სპონსორია Easygrid Georgia. შემოიტანეთ თქვენი დაზობილი თანხა და მიიღეთ წლიური 18% სარგები. Easygrid Georgia. გადაცემის სპონსორია რესტორანი Don Giuseppe. ინტერნეტმა კომუნიკაცია გაამართლა. დღეს მოქალაქეებს მთავრობისთვის ხმის მიწოდენა სწრაფად და უბრკოლებლად ბიუროკრატიის გარეშე შეუძლიათ. გაქვს ახალი იდეა, გსურს სვლილება, გაინტერესებს რაში იხარჯება შენი ფული? მაშინ იმოქმედე და აიძულე მთავრობა მოგისმინოს. როგორ? მიწერე Facebook-ზე, მიაწოდე შენი იდეა თბილისის მერს, ჩაერთე ბიუჯეტის დაგეგმვაში, გაგზავნე შენი წინადადება ღია მმართველობასთან დაკავშირებით. შეცვალე კანონი, გახადე მთავრობა ანგარიშვალდებული. ეს შენი უფლება და მათი ვალდებულება. ანალიტიკური აზროვნება. აუცილებელი განათლება. ისევ საზოგადოებრივ მაუწყებელზე. სოციალური პასუხისმგებლობა. ზრუნ მომავალს. ყოველ შაბათს 18 საათზე. ვიყურებ და მიამღეთ. ყველაზე ეროვნული მედია პროექტი ეტალონი.
ეტალონის მეგობარია კომპანია ალბატროსი. Компания Албатросы. Идеалური სიმყუდროვე, идеалური პირობებით. Эталонის სპონსორია ახალი ნათება. Თუ გჭირდება განათლება, ეტალონი. Თუ გჭირდება განათება, ახალი ნათება. Эталონის პარტნიორი კულაკ თავაზობთ აქციას. იგითხეთ ნებისმიერ მაღაზიაში კულასვენები ფიქსირებულ ფასად. კულა, გასინჯე ხარისხი. ეტალონის პარტნიორია გურამ თავარტკილაძის სასწავლო უნივერსიტეტი. კარიერას ვიწყებთ დღეს. გადაცემის სპონსორია რესტორანი Don Giuseppe. გადაცემის სპონსორია Easygrid Georgia. შემოიტანეთ თქვენი დაზობილი თანხა და მიიღეთ წლიური 18% სარგები. Easygrid Georgia. დააბრუნდით. ვაიმე ლადო, ეს ბავშვებში გიზდებოდი, გიშდებოდი. ესე იგი, ვაიმე რასუნები. ესე იგი შემწოარია. მე რას ვაკეთებ? ამაზე ვდებთ. რას დებ? და ამაზობაში მე ვსვამ ღვინოს. კი, დააბრუნდით, ორი ლადო შეიძლება. აი ასე. და ცოტა დამიტოვე. ერთი წუთით, ერთი წუთით. ეხლა ამას ჩვენ დავასხავთ ჩვენს. ეყოფა მაგ კი ბატონო. კარგი, მე წავალ ჩემი ჭიქი თიკოსას დავალებინე. ა მე მეგონა ჩემთვისაც მოგochondა. დაველოდებით როგორ ჩაითუშება ახლა ჩვენი ხორცი, რომელიც უკვე ფაქტობრივად ჩემწვარია წითელ ღვინოში. ცოტა შემდეგ დავამატებთ ფქვილს, რომ შესკელდეს ჩვენი სოუსი და შემდეგ უკვე გადავიტანთ ლანგარზე და მივირთმევთ სიამოვნებით. როგორი არომატია, არა? მოგოვებო და მეთანხმებით. რა ხდება დღეს? რატო ამზადებთ ამ ამერიკულ კერც. დღეს ძალიან საინტერესო ადამიანს. რატოს არ უყვარს კანტრი? ანუ ეს ვიცი საინტერესო მიმდინარეობა. მე მეგონა საერთოდ გიტარით მოხვიდოდი როგორც დაპირდი. არა, არა, აქ რა არის? ეს არ არის ესეთი, აი ის კანტრი სწორედაც აქ არის საიდუმლოება, რაც შეეხება ტენესი ფორც, რადგან ის კანტრი რომელიც თქვენ ახლა წარმოგიდგენიათ, არ ქონდა ასეთ თქვა შეეხება. ვესტერნული კანტრი. ხო, ვესტერნული კანტრი. ეს ადამიანი იყო კი კანტრის ჟანრში, რასაც ვიგულე ძალიან წარმატებული ადამიანი, ასევე უნდა ითქვას რომ გოსპელში ძალიან ბევრი საინტერესო ნამუშევარი აქვს და რაც ალბათ ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის მნიშვნელოვანია, იგი იყო ასევე ძალიან კარგი ტელეწამყვანი. იყო ასეთი შოუ, რომელსაც ერქვა The Ford Show, NBC-ზე გადიოდა 5 სეზონი საკმაოდ დიდი პერიოდია. უამრავი ვარსკვლავი პოლიტიკოსი იყო ადამიანის სტუმარი, სწორედ აი ეს კადრები ახლა რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს კადრი არის სწორედ აი ამ შოუდან, სადაც იყო ასეთი მასიური აი ცეკვის კადრები. ეს კანტრია? არა, არ არის, ხო მაგას ვამბობ, არა, იცი რა, კანტრი ძალიან ესე ვთქვა ფართე გაგების მიმდინარეობა. იმიტომ არ არის ვიწრო, იმიტომ კანტრის აი ნომინაცია გრემიც რო ავიღოთ, ისეთი მუსიკოსებია, რომელზეც გაგიკვირდება. ანუ იმიტომ ვამბობ, კანტრი ბევრი ჩვენი მაყურებლის აღქმაში არის ქემბო, კრაკრაკი და კაპტავდავდავ. ეს არ არის მარტო კანტრის მიმდინარეობა, რასაკვირველია. იქ არის კიდე სხვადასხვა აი გრინ გრასის აიდანაც დაიწყო ეს ყველაფერი, ასე შემდეგ. აი ეს სიმღერა, ეს თემა არის ტიპიური გოსპელი, რასაც ახლა ასრულებს აი თავის ესეთი ბარიტონი ხმინდა ხმოვნებით. მაგრამ ამ ადამიანს მიუხედავთ იმისა, რომ სატელევიზიო შოუ ჰქონდა მრავალი წლის განმავლობაში, ძალიან ბევრი ალბომი ჰქონდა გამოშვებული, იგი გახდა ძალიან პოპულარული, როდესაც მან ჩაწერა თემა 16 tones, რომელიც მანამდე სხვა მომღერლებმა ჩაწერეს და იყო, მაგრამ მისი ვერსია დღესდღეობით ითვლება ყველაზე საუკეთესოდ. შესრულებული ეს არის ესე ვთქვა პოლიტიკური იმითი ელფერი შეძენილი სიმღერა, სადაც მღერიან მეშახტეებზე, როგორ ზიდავენ 16 ტონას, როგორ უჭირთ, როგორი საშინელება რო უნდა და რას ვაკეთებ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს იყო სოციალური თემატიკა და იმიტომ გახდა პოპულარული. ეს გადამღერება მოხდა ამ შემდეგ მრავალ ჟანრში და მრავალი მომღერლის მიერ. საქართველოს საბჭოთა კავშირში შემოვიდა ეს კომპოზიცია, რომელიც გახდა პოპულარული. ეს იყო The Platters ასეთი ჯგუფი, მაგრამ ყველას რატომღაც ეგონა და შეცდომითაც ეწერა რამოდენიმე ვინილის დისკს, რომ ეს იყო Paul Robson-ი, მაგრამ ეს სიმღერა ამ ადამიანს არასდროს არ უმღერია და საბჭოთა კავშირში სწორედ The Platters შემოვიდა. მაგრამ როდესაც უკვე აი ტენესი ფორდმა ეს ჩაწერა, სოფლიოს მოედო, გახდა შემდეგ პოპულარული რუსეთში, საქართველოში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მგონი ჯობია ეხლა
ნახოთ რომელ კომპოზიციაზე თქვენ ეგრევე გაგახსენდებათ და ჩვენს მაყურებელსაც სპენერსაც შეგვიძლია დავიწყოთ როგორც იწყებს ეს ადამიანი. კარგი. ხო, რო გაუშვა. A man is made out of mud. A poor man's made out of muscle and blood. Muscle and blood and skin and bones. A mind that's weak and a back that's strong. You load the 16 tons. What do you get? Another day older and deeper in debt. St. Peter, don't you call me, cause I can't go. I owe my soul to the company store. I was born one morning when the sun didn't shine. I picked up my shovel and I walked to the mine. I loaded 16 tons of number 9 coal. And the straw boss said, well, bless my soul, you load 16 tons. Ладно, შენ თუ იცოდი ხო ეს სახასიათოა. ხო, გაგახსენდათ ალბათ ყველას ეს არის ცნობილი თემა. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მოდი აი ერთ რაღაცას ვიტყვი, რა სანამ შემდეგ თემაზე გადავა. ჩემთვის ალბათ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ძალიან ბევრისთვის, ვინც ახლა ტელეეკრანებს უზის, country არის, western-ი იღება რაღაცა pub-ის კარი ესე ციხრით და დგას მომღერალი და ასრულებს country-ს. ხო, ეს არის ეს არის, ეს არის სწორედ თვიჩენ არის. ასოციაცია სწორედ არის განხრა, რასაც ქვია western country და ასე გრინგრასი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ country-ის სტილის შემსრულებელს აქ აღებული იგივე Bruce Springsteen-ს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი მუსიკალურ თემას არავსთ და კიდევ ერთი თემა. კიდევ ერთი თემა უთხრა. მაყურებელს სანამ შენზე ნუდავაბნევთ ამ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენ კი ვსაუბრობ და კარგია, მაგრამ მაყურებელს უნდა ჩავრთოთ ამაში ყველაფერში. ჩვენი შემდეგი თემა იქნება, ეს უფრო ბავშვებს შეეხება და მოზარდებს, ვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხმა შე მოზარდი ხარ? აი, ვის შენი შვილებისთვის ალბათ. რა დროს უნდა გაჩერდეს ბავშვი მოზარდი და არიმღეროს იმისთვის, რომ შემდეგ ისევ წარმატებულად გააგრძელოს თავისი. და არა მარტო აუცილებელია ყველა ბავშვი წაიყვანო ქეჩოთი მუსიკალური. აი ზუსტად აუცილებელი არის თუ არა, უნდა გავჩერდეთ თუ არა და ასე შემდეგ. საბაბი გვაქვს რომ დღეს ფიოდორ შალაპინის დაბადების დღე და ამაზე ბევრი ვისაუბროთ. მოდი ნახოთ სიუჟეტი და უკვე დავბრუნდეთ ეთერში. პირველ რიგში მუსიკალური სპინა. ეს უკვე საფუძველია მშობელმა ბავშვი ვოკალის პედაგოგთან შეიყვანოს, თუმცა რეკომენდირებულია 6 წლამდე თვითონ განვითარდეს. კარგი პედაგოგის ალყო ადვილად ხვდება დამწყებმა მომღერალმა, რა ჟანრში უნდა ცადოს ბედი, თუმცა იმისთვის, რომ ბავშვი ფსიქოლოგიურად არ დაითრკუნოს და თვითდაჯერებულობა შეემატოს, პედაგოგის მხრიდან საჭიროა სწორი ფსიქოლოგიური მიდგომა. არ არსებობს რომ ნიჭო ბავშვი და ამის ამოქაჩო ამის ის ზოგი არის მაგალითად ნაკლებად ნიჭიერი, მაგრამ იმდენად მონდომებულია, რომ იმ მონდომებამ შეიძლება სხვანაირად გახსნას. ინტუიცია უნდა ქონდეს პედაგოგს ამის. პედაგოგიც ამიტომ არია განსხვავებულები. გოგონების შემთხვევაში ვოკალი ასაკთან ერთად იხვეწება, თუმცა ბიჭებს გარდატეხის ასაკში გარკვეული პრობლემები უჩნდებათ. ამ დროს არასწორმა მიდგომა მოზარდ შეიძლება ხმა გაუფუჩოს. ამიტომ მშობლისა და პედაგოგის მხრიდან განსაკუთრებული ყურადღებაა საჭირო. ძალიან ბევრია ესეთი ფაქტები, რომ ძალიან კარგად მღერიან ბიჭები. პატარები. მაგრამ რა ხდება, იცით იქ რო შეერდებათ ხმები თქვათ ანსამბლებში, მე მესმის თქვათ პედაგოგებისაც და მშობლებისაც და ბავშვებისაც, რომ უცხეთი უნდათ იყოს ეს ამბავი და ხშირად თავდება სამწუხაროდ კარგავენ ხმას. გარდატეხის ასაკში მუტაციის პერიოდში ჯობია გაჩერდნენ. სწორის უნდა, ხმის ზოგების ვარჯიში სპეციფიკური კუნთების დატვირთვა. ეს მცირე ჩამონათვალია, რაც დამწყებმა მომღერალმა უნდა გაითვალისწინოს. სხვა დანარჩენი ნიჭსა და მონდომებაზეა დამოკიდებული. და კიდე რაც არის მნიშვნელოვანი, ლადო ალბათ დამეთანხმები და თიკო, შენც რეპერტუარი ხო ძალიან უცნაურია. აი კარგი, თავი დავანებოთ მუტაციას აბსოლუტურად ყველაფერს. არ გეცოდება შვილი ამ არაფერი საერთოდ. არ გინდა, გინდა რომ მუსიკოსი გამოვიდეს, შალაპინი იყოს, მორჩა რა, ეს გინდა. მაგრამ რეპერტუარი ხო უნდა არ გეჩვენება, ლადო, რომ ხანახან 12 წლის ბიჭი მღერის იმას, რასაც არ უნდა მღეროდეს მინიმუმ უახლოეს 12 წელი. აა რას ეკათება შეეხო რას ყველაზე ძალიან ეს უცხო ხო ქეთი მე თავის გულის ტკივილი თქვა და ჩვენ ვთქვა მუტაციაზე და ხმაზე კი ბატონო არა ერთი რაღაცა უნდა თქვა ერთი რაღაცა უნდა თქვა რეპერტუარს მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს არის ზუსტად ის თემა
ვისთან მოხდება ჩვენი ბავშვისაც აქ ვოკალური მონაცემები. Მუტაციის დროსაც უნდა რეპერტუარი შერჩევა, ხო? არა, მუტაციის რეპერტუარსაც და ამ შემთხვევაში მე უფრო გემოვნებაზე ვსაუბრობ. Педагогს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თორე არის ძალიან ბევრი სტუდია педагоგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, როგორც ყოველთვის გემოვნების სასაკლაოა და მეტი არაფერი. Absolut, de tăcere. Mă gândesc că alian cărgirea de noi sminete sujete, dar n-am făcut dar și alăpini. Și am tăcut. Și îți găsesc dar acasă perioada. Și am de cărgirea simcare. Și sarit ceva, să rom mire. Și am ceva. Mă gândesc că alte istorii care sarit. Și o reclamă nu a fost acolo la dosta gata vine. Cada temi sponsoria Izigret Georgi. Și mă uitam etc. Și dar zobi mitanxa. Mire celeuri prameti procente sărbători. Izigret Georgi. Gadacemi sponsoria restorani Don Giuseppe. Soplio მოსახლეობის 15% აქვს შეზღუდული შესაძლებლობები. Მათი 80% ცხოვრობს დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებში. Ბავშვის განვითარების პრობლემების ადრეული აღმოჩენა და ჩარევა მნიშვნელოვნად ამცირებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა რაოდენობას. Გაეცანით თქვენი ბავშვის განვითარების ასაკობრივ ნორმებს. Მოქმედების დროა: 3w.child.g. Ტელეფონი: 790-27-99-61. Sami წლის Nino Vilanishvils და უდგინდა უმძიმესი დაავადება, თავის ტვინის ავთვისებიანი სიმსივნე, რომელიც დღითიდღე პროგრესირებს. Მისი გადარჩენის ერთადერთი გამოსავალი ძვირადღირებული ოპერაცია, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში არ კეთდება. Იმედი გვაქვს, გულთან ახლოს მიიტანთ პატარა ნინოს მდგომარეობას, რითაც ძალიან დიდ წვლილს შეიტანთ მის გადარჩენაში. Ორი ოქტომბრიდან 30 აპრილის ჩათვლით. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის ყოველი მატჩის შესვენებაზე გეძლევათ შანსი მოიგოთ პრიზი. ჩაერთეთ ვიქტორინაში და გამოგზავნეთ სწორი პასუხები SMS ნომერზე 22-33. თქვენი ნომრები დაგროვდება დოლურაში, რომელიც 25 მაისს დატრიალდება და გამოვლინდება სუპერ პრიზის მფლობელი. მოიგეთ Hyundai Accent. Victorinas წარმოგიდგენთ ახალი Hyundai Santa Fe. Victorinis generaluri sponsoria tur operatori All Tours. Pirdapiri charteruli reisebi Sharm el Sheikhshi, Kvirashi urger. Gadacemi sponsoria restorani Don Giuseppe. Gadacemi sponsoria Izigret Georgi. Შემოიტანეთ თქვენი დაზობილი თანხა და მიიღეთ წლიური 18% სარგები. Izigret Georgi. Moțes rigebuli bici iqo Lado. Muasuptava qvelaferi da kerdzits gams. Moitsaxa, modis imarti chaqedo tvaraki. Ara, moralitsi ra iqo ro me gamatanina es sheno gadadgio ro maqurebas kargad davaqot. Ro amokhta khali imistvis shekna. Chto damekvari darapeli ar mogivat. Esegi mzadari chveni ugebrilesi kerdzi, modi kidev ertkhal utkhrat chves maqurebas, rogor movamzadet es gemrieli ram. Davitsqot, esegi autsilebelia chven rom amovavlot chveni sakonis khortsi ფქვილში და შევწვათ ზეთში ტაფაზე. Იგი როცა იწვება მეორე ტაფაზე, ასევე ფქვილში ამოვლებული კარტოფილიც უნდა შევწვათ, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ღვინოს ვამატებთ, წითელ ღვინოს, მხოლოდ შემწვარ ხორცს.
კვილში შემწვარი ხორცის ზემოდა ღვინო დასხმის შედეგად კეთდება ერთგვარი სოუსი, მასა სქელდება ღვინო, რაც გადმოგვაქვს შემდეგ ლანგარზე ხორცი და შემდეგ ამ სოუსს ვასხავთ ზემოდან. უგემრიელესია მერწმუნეთ და რაც თავარია ძალიან მარტივი მოსამზადებელია. აქვე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უნდა უთხრა ჩვენს მეგობარ რესტორანს, ეს არის იტალიური რესტორანი Don Giuseppe, რომელიც გვაწვით ასე გემრიელ ინგრედიენტებს და რაც თავარია საინტერესო რეცეპტს. უგემრიელესი და ულამაზესი. Tico, უგათრავად რა, ჩემო ძვირფასო კოლეგებო, უნდა მე უნდა დაგქტოვოთ. გარეთ ვალენტინი მელოდება. ხვალ ერთად უნდა მოვიდე. ესე იგი, ხვალ გადაცემაში მედალადო არ ვიქნებით, იქნება მარტო კეთილი. მე ჩემი ვალი ეკნებით, აუცილებლად არ შევაშინდოთ მაყურებელი, ვიხუმრე. ხვალ ძალიან საინტერესო დღე გვაქვს ვალენტინის დღე, ასე რომ ჩვენი გადაცემა. ხო, ხო, აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ ხვალ გვექნება გათამაშება, ამიტომ ორმაგად. თამაშდები მე? არა, თამაშდება ძალიან კარგი პრიზი, თუ ვინ დააწეს ამას ხვალ გაიგებ და გადაცემის სრულობაში გვექნება შეკითხვა, რომელსაც თქვენ უპასუხებ და შემდეგ მიიღებთ პრიზს. ასე რომ გახდით აქტიურები კლავაც და კლავაც ჩვენი Facebook-ის გვერდზე, იმოგებროთ ჩვენთან და დაგვალოდეთ ხვალამდე. ხვალ ორი. დედიერ დღეს გისურვებთ ნახვამდის.